მოგესალმებით. მე ვარ თევნა ბაღათურია, ადამიანური რესურსებისა და ორგანიზაციული განვითარების სპეციალისტი. დიდი მადლობა HR სკოლას იმ შანსის მოცემისთვის, რომ საშუალება მეძლევა წარმოგიდგინოთ და მონაწილეები გახდოთ ჩემი საავტორო კურსის. საკითხები, რომელსაც შევეხები, არის ჩემი არც თუ ისე მწირი გამოცდილები და შესაბამისად შეუძლებელია რომელიმე საკითხზე რომელიმე წიგში რამის წაკითხვა, მაგრამ შესაძლებელია გაგონილი ქონდეთ იმ ადამიანებზე, ვინც ამ კონკრეტული სიტუაციების მონაწილეები იყვნენ. შევეცდები, არ შევეხო, არ დავასახელო არც ერთი კომპანია, არც ერთი ორგანიზაცია კონკრეტული პირი, ვისაც ვისაუბრებ, მაგრამ მიუხედავად ამისა, პირდებით, რომ ვიქნები გულახდილი, ემოციურად ბოლომდე ჩართული, სამწუხაროდ ვერ პირდებით, რომ ვიქნები აკადემიური, ვერ პირდებით, რომ არ გამოვიყენებ ჟარგონს, სლენგს, მაგრამ მაქსიმალურად შევეცდები, რომ ერთად გატარებული საათები იყოს თქვენთვის იმდენად მნიშვნელოვანი, რომ თითოეულ თქვენგანს რაღაცის წაღება მაინც შეგეძლოთ თითოეული შეხვედრიდან. დიდი მადლობა ჩემი კურსის არჩევისთვის. დიდი იმედი მაქვს, მოლოდინებს არ გაგიცრუებთ, ველოდები თქვენთან შეხვედრას. მადლობთ.